მოსწავლეებში წიგნიერების დონის ამაღლების ხელშეწყობის მიზნით მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნულმა სასახლემ და წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციამ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს მოაწერა ხელი, რომელიც მიზნად ისახავს კულტურული, საგანმანათლებლო და ახალგაზრდული პროგრამების და პროექტების განხორციელებას. როცა მეტყვი მაშინ. წვენია. ასეთი თანამშრომლობის ფარგლებში განხორციელებული პროექტები კიდევ უფრო მაღლა აწევს წიგნიერების დონეს ახალგაზრდებში, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ვფიქრობ, მომავალი თაობის განვითარების საქმეში. წიგნიერება ეს არ არის მხოლოდ წიგნის კითხვა, ეს არის ისეთი უნარების განვითარება, როგორიც არის მსჯელობა, ანალიტიკა, კრიტიკული მსჯელობა და კიდევ ბევრი სხვა ისეთი რამ, რაც ახალგაზრდას საბოლოო ჯამში აყალიბებს კარგ მოქალაქედ და კარგი მოქალაქის აღზრდა არის სასახლის უპირველესი და ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნქცია. ასოციაციისთვის დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, იმიტომ რომ ხელი მოეწერა მემორანდუმს, რომელიც ხელს შეუწყობს წიგნიერების დონის ამაღლებას, ასევე ახალგაზრდებში წიგნიერების მეტად პოპულარიზაციას და მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაცია და ეროვნული სასახლე ერთად ძალიან ბევრ წარმატებულ პროექტს განახორციელებენ.